მოგესალმებით, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვითხევთ გაცემას, რომელსაც ჰქვია სუბიექტური აზრი. ამ გაცემის მეორე წამყვანი მამუკა ლონტი არ იმყოფება, იმიტომ არის ძალიან სასწრაფო შეხვედრაზე. იცით, რომ მამუკა ლონტი ყველაფერთან ერთად, ანუ ამ გაცემის წამყვანობასთან ერთად ასრულებს დამოუკიდებელი ასოციაციის, პრესის, ტელევიზიის მუშაკთა ასოციაციის, ეგრეთ წოდებული ნატოს ერთ-ერთი დამფუძნებლის და აქტიური წევრის მოვალეობასაც ასრულებს და ამიტომ ის ახლა რაღაც სასწრაფო შეხვედრაზეა. თანაწამყვანი მამუკა არეშიძე არის ჩვენი გაცემის მონაწილე, ამ კვირაში ესე იყო და იქნება. მოგესალმებით მამუკა. მოგესალმებით. დავიწყოთ ძალიან საინტერესო ცნობით, რუბრიკით კრემლმა უკან დაიხია. მინდა აღნიშნო, რომ დღეს უყურებდი ტელევიზორს, თვალებს არ დაუჯერე. ბიზნეს პრესკონფერენცია რუსთავი ორუნდა იმედმა თითმის კუპიურების გარეშე, ნუ როგორც წესი და რიგია, გაუშვა და კუკავას პარტიის წევრი შამამბერიძის ბრიფინგიც გააშუქა. კრემლმა უკან დაიხია. ეს არის ლეო ტრონუსა გასპადა პრისაჟნეს დასიდაწილი, იმიტომ რომ ეს აუღებელი ბასტიონი იყო, ეს ტელევიზიები გესლ და შხამს ანთხევდნენ ამ პარტიების და ამ მოძრაობების მიმართ და ეს რაღაც ხო, რასაკვირველია, ძალიან საინტერესო ფენომენია და მავანის ნათქვამი იმის თაობაზე, რომ ჯობია ვაჩვენოთ, იმიტომ რომ ესე იგი ხალხს შეექმნება ცუდი დამოკიდებულება, გაუჩნდება, მიხვდებია რომ რას ლაპარაკობენო, ცუდად ლაპარაკობენო, ესე იგი გაუმართავად ლაპარაკობენ, ესე არ არის ბუნებრივი. არა, რა თქმა უნდა. გასაკვირველია, ესე არ არის, იმიტომ რომ ეს შის შემთხვევა არ არის, როდესაც ამის გამო ვიღაცამ გადადგა კანაბიჩი. მე მაგალითად ვატყობ, რომ ეს ყველაფერი ხდება ცნობილი ვიზიტის შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებში და აქედან გამომდინარე რაღაცნაირად უკავშირდება ამ ვიზიტს ეტყობა. ყოველ შემთხვევაში მას მერე დამოკიდებულება, ტონალობა თუ არ შეიცვალა საღამოს გადაცემებში, საღამოს ესე იგი ეთერში. დღის ეთერში და ესე თქვა ტონალობაც ისეთი აგრესიული აღარ არის, როგორც იყო. აი, დუშეთში იყო მიშა. დუშეთის საავადმყოფოს გახსნას ამბობდა ზოგიერთი, მაგრამ მე აგრეთაცის გარეშეში ვაჩვენე, საავადმყოფო გახსნილია ერთი ორი თვის და მონახულება და ასე შემდეგ. იქაც ესეთი გიჟური ენთუზიაზმი ვერ შევატყვე რა. ინერციით ხო არ მიდის ეს ამბავი? არა, ინერციით არ წავა, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება იმ ტიპის არ არის, რომ რამე ესე მარტივად დათმოს. მე დარწმუნებული ვარ, ეხლა გარკვეული ესე თქვა ახალი ნაბიჯების ქრისტიანებია, ემზადებიან გუშინაც თქვით ეთერში ჩვენ ამის თაობაზე, რომ ყოველ კვირას, ყოველ ადრეში ერთხელ რაღაცა ისეთ ნოვატორულ წინადადებას ბრჭყალებში ბუნებიას თავაზობენ, საზოგადოებას კანონის სახით იქნება, ინიციატივის სახით იქნება თუ ასე შემდეგ, რომელიც ასე ვთქვათ პროცესს აფერხებს საზოგადოების, ასე ვთქვათ აქტიურობის იქნება, გავითარების იქნება, დემოკრატიული გავითარების თუ ასე შემდეგ. არ გაჩერდებიან ეს ენის მარტივად. ჩვენ მოწმენი ვართ, რომ დღეს საინფორმაციო ველი დაიპყრო ბიძინა ივანიშვილის და მის კოალიციაში მყოფი პარტიების ამბებმა. ბიძინა ივანიშვილმა წარადგინა მაია ფანჭიკიძე თავის პრესპიკერად. ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯი. კი. მეთანხმები. გასაკვირველია გეთანხმები, იმიტომ რომ ეს არის ადამიანის დიპლომატიური გამოცდილება აქვს. გარდა ამისა, მას ესე ვთქვათ, ძალიან მყარი და მკაფი ოპოზიცია აქვს თვალსაზრისით, გადმოცემის თვალსაზრისით თუნდაც. და გარდა ამისა არის, ნუ კარგი ოჯახიშვილი რო არის და კაი ქალი რო არის, კიდე ერთ საკითხია. მოაზროვნე ისეთი ერუდირებული ადამიანი, რომელსაც სრული უფლება აქვს და სრული საშუალება აქვს იმისა, რომ იყოს ძალიან აქტიური ქართული. გარდა ამისა, მეტნაკლებად გამოიკვეთა კონტურები, საბოლოო კონტურები ამ კოალიციისა. ჩვენ ხედავთ. არ არის საბოლოო კონტურები. თითქმის საბოლოო. აბა, მაშინ ესე ვილაპარაკოთ. ხედავთ, რომ იქ არიან, ნუ, რესპუბლიკელები და პალასანიას პარტიის პარტია, ფორუმი. გუგული მაღაზა ქალთა პარტია, სალომე ზურაბიშვილი არის პარტიულად იქნება თუ არა? თვითონ ბატონმა ბიძინა იმანშმაც არ იცის ჯერ. შემდეგ თემატურად, თუმცა რაღაც თემატურად მჭიდროდ დიდი გური და დავითაშვილი. ჩვენ ხედავთ, რომ იქ არ არიან გაჩეჩილაძე, იქ არ არის ბურჯანაძე, იქ არ არის კუკავა და არაფერს არ მომობ სხვა პარტიებზე, რომელსაც იმანშმა თქვა, რომ ეს ხელისუფლების მიერ მართული პარტიებია. კიდევ სად შეიძლება? არა, კიდე იყო ხო, აი თუ წვანეები და სოციალ-დემოკრატები, რომლებიდანაც მაჟორიტარულ წესზე რაღაცნაირად მაჟორიტარულ არჩევნებში შეთანხმდები. შეიძლება სხვა პარტიებიც იყოს კიდე. შეიძლება, მე არ ვიცი ხა, ნუ არის პარტიები, რომელსაც აქვს გარკვეული პატარა თავისი ნიშა და რომელსაც აქვს თავისი დანიშნულება ქართულ პოლიტიკურ სპექტში. იმიტომ რომ ეს პარტიები, ასე ვთქვათ, გარკვეულ სახეს წარმოადგენდა გუშინ ქართული საზოგადოების ერთი ნაწილისა. მაგალითად იგივე სახალხო. ხო? არის კიდე სხვა პარტიებიც.
თუნდაც ეს ეროვნული ძალები, რომლებიც თავის თავს იდენტიფიკაციას უკეთებენ ამ თვალსაზრისით. ყველაფერი შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ თუ ეს ამ კოალიციის კარი შეიღო, ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ძალა ყალიბდება. ჩვენ ხედავთ. ამაშია საქმე, ეს უნდა იყოს პოლიტიკური სპექტრი. ჩვენ ხედავთ პოლიტიკურ კოალიციას, რომელსაც ვერც ერთი მხრიდან ვერ მიუდგები თითქოს, იმიტომ რომ აგერ ბატონო ეროვნული ძალებიც აქ არიან, არიან სოციალ-დემოკრატებიც კი. პროდასავლელი, მაგრამ პროდასავლურობა წითელ ხაზად გაზდებს, თვითონ იმანშულას თქვა, რომ ჩვენ ვერ ვითანამშრომლებთ იმ ძალებთან, რომელიც პროდასავლურები არ არიანო. გასაგებია. ეს ხომ არ დააკარგინებს რაღაც მნიშვნელოვან ასპექტს ამომრჩევლებისა ივანიშვილს? გამოკვლევებით ჩვენ ხედავთ, რომ 20-25% არის რუსეთთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობის მომხრე და ნატოსთან თანამშრომლობის გამძაფრების წინააღმდეგ. საქმე ის არის, რომ საზოგადოებას არასწორად აქვს მოწოდებული მესიჯის ხელისუფლების მხრიდან. რუსეთთან ურთიერთობა ადამიანებთან, უკნევ ლაპარაკობთ, თქვა სოფლად, უბრალო ადამიანების მიდგომას. რუსეთთან ურთიერთობა ამხელს, იმიტომ უნდა, რომ ნოსტალგია აქვს და ახსოვს რუსეთთან ურთიერთობის დროს ეკონომიკური თვალსაზრისით ძალგამართული. ხო, კარგად იყვნენ. ხო, და ახლა ამერიკასთან ურთიერთობის დროს ძალგამართულები არ არიან, ხო? ეკონომიკური თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, ეს ნოსტალგიური მეხსიერება, ნოსტალგიური თემა უფრო აქტუალურია მათთვის, თორე ხა იქ პოლიტიკური თემატიკასთან დაკავშირებით იგივე ადამიანს რო უთხრა, ვინ არის შენი მტერი, პირველი ასაკულა გეტყვის რუსეთიო. აქედან აი ეკონომიკური საკითხი ამ შემთხვევაში არის დომინანტური, სოციალური საკითხი ამ შემთხვევაში არის დომინანტური. და აქედან ამის გამო ნუ გაგიგვირდება, რომ ასეთი პროცენტი აქვს. ეს რუსეთთან თანაცხოვრებაზე კი არა ლაპარაკი, ეს ჩემ კარგ ცხოვრებაზე ლაპარაკი. და თუ ის ამომრჩეველი დარწმუნდა იმაში, რომ პროდასალური კურსი არ არის ის, რასაც სააკაშვილი აკეთებს ახლა და პირიქით მათთვისაც მომგებიანია, ეს გასაგრძელებელი ეს განწყობები იმ წუთში შეიძლება. ამ ხალხისთვის თავარია კეთილდღეობა. კეთილდღეობას ვის შეუქმნის რუსეთი თუ ამერიკა? მათთვის აბსოლუტურად სულერტია. თუ ეს იქნება ივანიშვილი და ივანიშვილი იქნება, ამ შემთხვევაში ეს ამ ხალხისთვის ივანიშვილის კურსი მისაღები იქნება. შესაბამისად, ამ ხალხმა არასწორად მოახერხეს სააკაშვილის და პროდასალური კურსის ერთმანეთთან იდენტიფიცირება. გასაგრძელებელია. აქ ნატოს თემა, გასაგრძელებელია, ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანია, მაგრამ თავარი ადამიანისთვის არის კეთილდღეობა. მარტო, მარტო მისი თავი, არამედ მისი ქვეყნის, მისი სამშობლოს დაცული რო იყოს, მშვიდობა რო იყოს, ომი არ იყოს და კარგად ცხოვრობდეს. ეს უნდა ადამიანი. აი ივანიშვილი ამბობს, რომ ჯერ კიდევ არ რესურსი ვაპატიოთ და მიუტევთ სააკაშვილს. თუ ის ხელისუფლების გადაბარებამდე მედიას გაათავისუფლებს ნეხისგან, ადამიანის უფლებებს აღადგენს და სასამართლოსთვის სასამართლოს ფუნქციას მიანიჭებს, დაუბრუნებს, ასეთ შემთხვევაში საქართველოს მოსახლეობა შევძლებთ, ალბათ შევძლებთ სააკაშვილს მიუტევთ და ვაპატიოთ მის მიერ ჩადენილ მრავალ შეცდომა და მას საშუალება ექნება იყოს საქართველოს მოქალაქე და ცხოვრობდეს საქართველოში. და თუ ამას ნებით არ გააკეთებს საქართველოს მოსახლეობა, ჩემი დახმარებით აიძულებს, რომ გააკეთოს, ის ვერ შეძლებს მთელი საქართველოს დაბადებას და დატყვევებას, ჩვენ მას ვაიძულებთ დაუბრუნდეს კანონის ერთში, პარტიის წესს კანონის უზენას. რაღაც მუქარის ელემენტებიც არის და რაღაც ულტიმატუმის ელემენტიც არის, რომ აძლევს თითქოს რაღაც გარკვეულ ვადას იმისთვის, რომ დათმოს მედია, დათმოს სამართლო. თუ ადამიანიშვილი ბევრად უფრო ესე იგი თქვათ ყარად ცნობს პოლიტიკაში თავს ამ ბოლო დროს და უფრო ესეთ განცხადებებს აკეთებს. ესე იგი, ხო, უფრო კარგ განცხადებებს აკეთებს, ცნობს პოლიტიკაში ამ ბოლო დროს თავს, ამ ფრაზას მნიშვნელობა აქვს. ანუ ესე იგი, ეს არის ორი მიზეზი შეიძლება ამის იყოს: ერთი, რომ საგულელი მიიღო გარკვეული პოლიტიკური გამოცდილება, და მეორეც ის, რომ ის დარწმუნდა იმაში, რომ ამ ბრძოლას, ну, მე გულისხმობ, ასე ვთქვათ, პარტნიორების მხრიდან დარწმუნდა, რომ ამ ბრძოლას აზრი აქვს თან ისეთი ხარისხი, რომელიც საბოლოო გამარჯვებამდე მიიღოს. თვითონ სააკაშვილის ქვეშ მყოფი, ქვეშემდგომების რიგში უკვე ეჭვი ხომ არ არის შეტანილი? აი წარმოიდგინე, ამდენი ხანი გრძელდება მათთვის ივანიშვილის მოქმედებები დაუსჯელად. ნუ ისინი ხო ელოდებოდნენ, რომ აი ძალიან სწრაფად გავაძევებთ ალბათ ქვეყნიდან, იყო ეს ლაპარაკი, რომ აი რომ დაიწყეს ხო ძალოვანი აქციების განხორციელება, ბანკს გავაჩერებთ, მის მომხრეებს მასობრივად დავაპატიმრებთ. ბადრი პატარკაშვილის ძალიან მათთვის კარგი მაგალითიც იყო თვალწინ. აქ ესეთი რაღაც არ ხდება პირიქით. აქ ჯერჯერობით არ ხდება. ხო და ეს ხო არ იწვევს უკვე რაღაც გარკვეულ ჩურჩულს ერთხელ? გუშინიყო ლაპარაკი მონოლითის რღვევაზე. ეს პროცესი ნამდვილად დაწყებული, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერი მომთავრებული. ეს არის ის მომენტი, როდესაც ესე იგი კაშხალში დადგომას იწყებს წყალი. აი ეს პროცესი გვაქვს ახლა. ჯერ კაშხალი გახეთკილი არ არის. მაგრამ წყლის დადგომის პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ
Magal cineos nebitskis, i se tit halchi romsat, naklebi dana șaule, i se tit halchi romsat, i se tit dana șaule, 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 Nu sunt cu aragațe, deși am nexul ignorat, e bagau, e ta mothona, spalit ramedii, sunt sabutebi, dar am edginam, ta uzi natpa mi stam da sturebeli, da arca sa martlo za gamut schada, sa sa martlo, da agma opila sarceli, da natla sus da evala, sa džarot, workos ta uzi gamut schada, da budeși moi hadus. Rogul picropes, sarcels, ki ca imajul, spalit ramedii, ma gamagas uleps, sa sa martlo ganceni asul de ba. Uite, dacă zici un snaur, e tvoie. Metru de la parachet, șalos. Sunt la tema asta. Ușin de ce mi-a atcom zec, rațui la parachet. Cam vreți, da. Are scoada și ori zalie, niște tei, construcții ului, poate zalie normal, ori sau vari conda. Ucureș, ce zgadați, nu se sigur. Se gamu disru, ucureș, nu șeli, vas cam gada să mi-ar uiți, mă rog, și-mi tvoie și pirichit cu aro, veuri și-mi tvoie avici, se tează, mi-a vizat parachet cu șinac. Da, e să arăt semi, să arăt tot cartul politic urisi urci, dar cam anume că s-a curăvele, era pe iarăle, scoa parte e bistar, urmat gândele bici acate, pe n-am asum, mesi mindat, coru, cargi la parachie, o ceansa, e stau, stau, pozitiv urie, de-a dat spune bulivarul, tu, a dat scoate liba, mire bulivarul, arată șalua, e clar, am gonie, mandam, e ciucanda, e chios, am asum. Anu, șalua, e tris, e da bilete și ro. Mi-a arăt și șalua, politic urisi, ceansa, e clar, am gonie, e albat, e tris, e clar, e clar, e clar, e clar, Zalier Tulii, o să adamien, o să arie, arastoria, stari, așa e leba, bodiști, mă iau, sramo. Ma, da, mă uite, dacă dați toate leba, s-a samartul, ma nu da, da, chisa, n-a te lajut, snobe, bis, workopar, omel, ma, gaurcela, maestros, cu ricronic, da, alias, mi-e și obit. Nu, ah, clar, uite, este tot ce se informație. Una gamă uite, se segi, n-a te lajut, cu asro, me workopam, să mă, e da, gub. Rare, am agrem, n-a te lajut, ba, politic. N-a te lajut, zgolneba, ma, cu leba, sper, da, u cargau, n-am de gata. Ma, și uzile, i se ga, i se deformit, și a putut să se poată vedea cu asro. Mai să, mai să. E scop politicos, e n-a te lajut, e politicos, e șent, am da, gub, ba, politicos, e scop gamă uite, stro, ai ținut în șemeșala, da. Nu, dar, poate, geulim, și a putut să mă, e serum, o gata, n-a. Ai, ha, ce nu am ismolul din șivic, nebit. Tin a xidat celi gabrat dat cu arom alogicuri arot sa ara popularul carde popularul blocis marti bral de ba vitit cien campania anteli anesul care levitin am dek mașem de grad vitin ai mani shulis coaliția si sini dalam shnovan adglusi ca avem daisco campania didat egreta de bule ronuli zalebi zuiat gamsa khudias momkhreni uteven mat sfacheris mat ratomgas bral de bat puchis motsqoba da iknem ashen ara khar puchis ponatsiles meuni vi Ho, Republicii Partii sunt lideri de ceuri ara khar, magram. Rato, rato. Ara peri gasakotrebuli roli ar kondat Republikelebs am. Ho, metetsem gonia. Ar una khonodat mati partiis da mati ceurebis naturi da gaofinare, ra is puchistebi aria Republikelebs. Bevrat upro aktivurebi iqve mashindeli mtsvaneebi shemdgoshi mokalake da kavshiri tsamgoni figurebi. Vedere Republikelebi, mi-a cu toții întrebări, dacă vreți mona țile, dar tu am curis Madeo Nebesa, mi se asme, Republikelebi, când s-a cotrebuit rolul, n-am dotat Maxusi, ca puci smut slobași. Da, s-a cotrebuit și ca pe Munda Githatro, dacă vreți cine cea că delegație, mai și mi-a jurnalist TV, ca politicul partid, s-ar țara pe sale Githatro, dar mi s-a țara lebi rolul. Kitovani, da, Djaba. Kitovani, Djaba, da, da, mi-e scoda și vis. Arsa da mi-e, horat. Da, na, ta zis, ta visi imed ta nerta, ta are git hrebo da. Raunda ga da etskui, da, te ha Republike Lebs, ik uči gros. Tan na patare bi ikna mašina sa kite, para periseti da. Ho, ca sa khat še uzlebeli ikne bol. Mosa martistuis disciplinar gazdo mi sahe bi čau natuali cirdeba, es is kazuistika ak, uca tar tulia čem ti sa veru da parake. Irak li alasania mi martas gigi ugula gosno, es nahal trakonuli gada sahadi nabis. Electroenergia de mi-mi zgau. Ce rați să informație cu alte persoane comentarii în Agavaghe? Tu? Hoda, și am de mogivida. Peuri, peuri. Cuit har, bida. Ahlar, mă scuzați. Ormul zat clar, mă. Ara, mă gdeni, ar musul. Ego, ți-o zdeer ti tot. Și în altul, a gazit ați tebi, da? Ho. Medeni tu pebi. Uprostorat, gazit tebi, mă gândeam, denit. Tenit ați tebi. Nu tot ce mă ra. Am mort, e ca chitec ce e utol, am mort în colo. Pervi de ce. Mă bașe, mi-a fost dar. Am bașe, mi-a fost dar. Sami bașe, mi-a fost dar. Vori o tahia. Da, gamor. Gamorte mai este. Gamorte chiar. Iza o să rămânesc gigi. Scoțiori se exagerează seriosul problem. Mai este rămi. Cuiți modi ce da când văzog a doua răgază. Pandem mai scola purtă să comandă și nu găvă câte. Da, tu nu găvă câte. Nu mă știu. Ara, mi-aș amas că unul când văzog a doua. Mi-e vechiul și am trăit și are mi-a smis.
ესეთი სერიოზული არმესმის რატო აკეთებენ ამას არჩევნების წინ თუნდაც, იმიტომ რომ ის მათი ხელწერა არ არის ჩვეული ხელწერა არჩევნების წინ, სულ უფრო ისე ტოლერანტულები ხდებოდნენ. Და მე შეესაბამება მომჩება რომ რესურსი აღარ არის. ფინანსური რესურსი და აქედან გამომდინარე მაქსიმალურად ცდილობენ რომ მოსახლეობისგან ამოიღონ ეს ფული. Da, și შედეგიც არის შესაბამისად ერთის ხრივ იღებენ ამ ფულს, მაგრამ მეორე ხრივ იწვევენ გაღიზიანებას ლოიალურად მათ მემტანი ლოიალურად განწყობილი ადამიანების მიმართ. Და მინდა ტრადიციულად ხო შეკმედი რომ ყველა გადაცემა შეგახსენებ, რატო არ იწყება ომი ირანში. Მეც ასევე გითხარი რომ გუშინ წინ იყო ეგლაბარაკი და გითხარი რომ არ დაიწყება ვიდრე მაგატეს მაგატეს ექსპერტები. მაგატეს ექსპერტები. Გითხე შალვა საინტერესოს მეთქი და იმასაც რომ ჯერჯერობით დაკავებული ვარ და გვაცალოს. ერთი წუთი თვალახალა გვაცალოს. გვაცალოს. მის რომა შალოს ნატლაშუს თორემ. არა, ამ შემთხვევაში შეიძლება. შეიძლება. ნატლაშუს არ აინტერესებს. სხვა შეიძლება ეს ირანი დაგვარტყავს თემა, იქცა გარკვეულად ეროვნულად გაყობილი ძალების ძალიან სერიოზულ შიშად გაზეთებში კითხულობ. ირანი არ დაგვარტყოს, ირანი ჩვენზე არ იქნება დარტყმა, მაგრამ ჩვენ ჩავარდებით როგორც რეგიონი მძიმე ვითარებაში, როგორც რეგიონის ნაწილი მძიმე ვითარებაში, იმიტომ რომ ახლა ნუ ასე ვთქვათ პირველ რიგში ის არის რომ ესე იგი რეგიონალური ქვეყანა რომელიც არის ომის კარსაში გახვეული, თანამხელა ქვეყანა უცებ გავლენიანი გავლენას ჩვენ ვილაპარაკეთ ამ ყველა იმას. ხო, აღარ და ხო გურიაში გურულებზე რო არის ანეკდოტი რომ ცეკადან რო ბირთული ომის ბირთულ თავშესაფარებზე თავშესაფარების შემოწმებაზე რო ჩამოვა კაცი და დაინახავს დაფხავებულ გაუბედურებულ თავშესაფრებს და კაცი არ ჩაისვლება ერთი. არ არის ლაპარაკი ათობით და ასობით და ბოლოს ამხანაგო მეუნებიანი გურულს ვიღაც დაიქონდა. ას ნიშნავს ეს ახლა ხვალ და ხვალ დაიწყო ბირთული ომი და ატომური ბომბი ჩამოვარდა რა რაშვებით მე რა თავჯდომარე შერცხვებით მაგრამ აი დაახლოებით ეგ ძიმენ გამარვაში ჩავარდები შერცხვებით რა მაგრამ იმედი არ იქნება ეხლა ეგეთ რაღაცა აღარ იქნება რა აი მაგ კაც ვიცე თქვა სახელი და გვარი ვიცე კაც ვინა შერცხვები შერცხვები მართლა ვინ არის სევაილიო მართალი ამბავია ხო ეგ მაგარია მეორე რამე თქვა კიდე მაგარი რა ერთი პომენტი რაღაც ხეებს გავდა თბილისის შემოგარეშ სწორად ესენი ხო და ვინ ესენი ეს კაცი იმ წუთში იყო რაღაცა გამწვანების თუ რაღაცა უბროზე და ხეებზე გავდა და ზემდგომმა ცეკას დივანზე თუ ვიღაცა მოსაყვედურა რომ რატო უფრო ახლოს არ გავსდა და შეხედა და ახლო ხომ გელი იცის. გელი. ამ თუ ჯორჯოს გა. გელი. დღეს კი რა გეტებს. შეასე და ისე ოქო. არა. რა და იუმორი ქშველის რა. მერტვა ქნას როცა აი დაიძაბება სიტუაცია რაღაცა იუმორი რო ჩაუტაროთ. ფაქტურს საკაშულს ჩემი ეს არა აქვს ესე რაღაც ძალიან პრივილეგიური გადაცემა გამოგვდის დღეს და ამიტომ საკაღო სერიოზულ თემაზე მოვედი სპეციალურად ალბათ რა გინდოდა რომ რა არა მე ვიფიქრე რომ აქ დამხვდებოდა ეს პირშეკრული შუშეკრული მამუკა და რაღაცა სერიოზულ კითხვა და ხანდახან როცა მამუკა არის შეიძლება ასეთ თემაზე მე როცა მამუკა შულ შევიკრავდა ერის ვებეთზე ვილაპარაკებ რატო იცი მე გეტყვი იუმორი ხო ქშველის არა ზაგრველი და აი იუმორზე მინდა გიხარ მიშას ეყოფა იმდენი იუმორი ზნობა რომ რაღაც მომენტში აღწავიდეს რა საკუთარ თავს შეხედოს გარეგან და უბრალოდ გაეცნოს მაგრამ რასაც ეს აკეთებს ეხლა ეს სამოწყობებში მის გახსნაზე ესეთი ტაშის კრა ეგ ეხლა მე მგონი არ აქვს იუმორი ზნობა არ ვიცი ვერ გეტყვი მე ხედავთ იმისა რომ დიდხანს ვიყავით ერთად პარლამენტში მე ვერ ვიტყვი რომ მას აქვს ანა რა აქვს იუმორი ზნობა როცა ჟვანიაზე შეიძლება თქვა რომ აქვს ჟვანიაზე როგორ არის კაცო ჟვანიაზე და ბევრი სხვა მაგალითანზეც ხათუნას აქვს მაგალითად გოგორიშვილს კარგი იუმორი ზნობა და ზოგიერთ სხვა ადამიანებს არჩევნებზე ჩანს ხომ ისე ხო არა მაგრამ მართლა აქ ობიექტურად თუ გინდა ესეა და ზოგიერთ სხვას კიდე მაგრამ ახლა ნუ მიშასა ვერ ვიტყვი არ ვიცი ხო არ ვიცი რა და რას მოიმოქმედებს პრინციპში ახლა მე რომ ნახე დღეს ის სიუჟეტი კუკავას პარტიის სიუჟეტი იმედზე რომ ნახე მივხვდი რომ რაღაც ძალიან სერიოზული მოვლენებია ჩვენს წინ იცი რა შეიძლება თქო რა ნინდა ბჭო დრო გვაქვს ბევრი მიდი ლაპარაკი არა არაფერი ისეთი არ მინდა თქო სერიოზული მოვლენები არის და უნდა იყოს კიდევაც არ შეიძლება ქვეყანა მუდმივად ცხოვრობდეს ასე სტრესულ მდგომარეობაში ცოდვა ეს ქვეყანა არ დაუმსახურებია ნამდვილად და ხალხიც რასაკვირველია რომელიც ამ დენსიტან სამხრეთის გამავლობაში ნუ პრინციპში ვის წარმოედგინა 90-იანი წლების ბოლოს საქართველოს 20 წელს გამავლობაში ესეთ მდგომარეობაში იქნებოდა ეს ხო პრინციპში არის რამდენი ზარ უნდა ვიძახოთ რუსეთი ამერიკა 1000 უბედურებს ასე თავი და თავი დავნაშავენი ჩვენ ავართ ჩვენი შეიძლება შემთხვევაში ჩვენმა პოლიტიკურმა გამოუცდელობამ და მოციფრობამ ბევრი რამ განაპირობა. შეიძლება შემთხვევაში გაუტანლობამ რაც დამახასიათებელია ჩვენთვის. შეიძლება შემთხვევაში უტვინობამ ესეც დამახასიათებელია ზოგიერთი ჩვენი. და რაღაცა ფორმაციები გავიარეთ უთქო. აი კასი ხელი ხომ ნახეთ ამ 21 საუკუნეში. ხო
მოსმენები, დაჭერები, ხო ნახეთ რა. აი გამოცდილების შეძენის პროცესი გაგვეჭიმა ჩემო გარკვეულ. Da, მე ვატყობ რომ მოდის ახალგაზრდა თაობა, რომლის ნაწილი რომელიც პოლიტიკაში არის ჩართული, ზუსტად იმ შერწოთმებზე ორიენტირებული შეცდომები ჩვენ დაუშვით. Magram are am goni erti didișistoma, așa cum a spus Meordes, este sare samukalako tapirispire, pentru că tipul este cu ce se e ჩემთვის ეს ვარ ვეტო, მაგალითად, ამისიქით ტაბუო უბრალოდ. ამისიქით წასვლა უკვე მეუფლება, ჩემ თავს ვერასოდეს ვეღარ მივცემ, რაც მაშინ ნახეთ ჩემი თვალით. Და 2003-ში ესეც იყო ერთ-ერთი განამტყვეტი ფაქტორი. კი, რასაკვირველია, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და ჩვენ ახლა ახალმა თაობამ ის ვერ აიტანა, რაც მოხდა რუსთაველზე 26 მაისს და 7 ნოემბერს, ხო? კი, როცა ეს ხდებოდა ძალიან ხშირად იმ სისტემ დღეებში. ხო, და ეს აშინელება იყო, რასაკვირველია, მე მომისმენი ახალგაზრდების გარდა ჩვენ აღარ გვინდა ქართველები ვიყოთ, იმიტომ ის რაც მომხდა. ამიტომ მინდა ერთ რაღაცაზე გავამახვილო ყურადღება. ბიზინა ივანიშვილი ეძახის საკუთარ კოალიციაში, ეს პირდაპირ მოწოდება არ არის, მაგრამ რაც მან ზვიად გამსახურდიაზე თქვა, რაც იმ დროზე ისაუბრა, გააკეთა განცხადებები ეროვნული ძალების შესახებ, ეძახის მათაც აქ ამ კოალიციაში მის კარები, კოალიციის კარები ღია მათთვის. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც შერიგება შედგა სააკაშვილის დროს, იყო თუ არა ეს ის შერიგება ფაქტიურად, ხო არ დგება ეხა ნამდვილი რაღაცნაირი? მე ეს მინდა, მე ახლა ამ შეხვედრიდან მოდიორ და ამაზე მინდა მესაუბრო, ამ შეხვედრაზე ვიყავი, მე არ დავასახელებ იმ ძალას, რომელთანაც ვიყავი შეხვედრაზე, იმიტომ რომ მათგან უფლება რა მიღია. ეს არის ესე იგი ყოფილი სოციალური ძალიან სწორედ დღეს, ეს არის ამ შემთხვევაში ეროვნული ძალა, თავისთავის ასე ადის პოზიციონირებას ასე ახდენენ კონსერვატორები ვთქვათ. Da, arabobi rom, da, mai ces unda ios, ese gas am sahelit, nu cuzi adistebi. Nu se am sahelit, dar este tot snobili sa zogat de beși. Sfârșitul zalei, beuri sa interesul ramovis mine, este tot chiar o argamigie. Ma grea mai construcții ulu obistua sa zis, adamie ne psa act consolidații scurului, am ați alu la paracu, sa e tot erși, e canscoba gacita. Da, trebuie unde Ivanișul îi spres conferinție, mezi canscoba ga urmaca. Ეს არის კონსოლიდაციის მომენტი, აი რასაც გადაეჭვია 20 წლის განმავლობაში, ეს არის აი მომენტისთვის იბრძვის ეხლა სიყვარული, რომ არაფერი არ მახსოვს ეს ადამიანის გეუბნება, შენ როგორ მესროდი, როგორ მიჭერდი, ციხეში მსვამდი, შენ მესროდი, მე მეუბნება, ხო თქვათ, მე მეუბნება და მონაწილე ვიყავ, აი ეს არაფერი არ მინდა გავიხსენო, იმიტომ რომ დღეს ჩემთვის არის გადამწყვეტი ჟამი იმისათვის, რომ ქვეყანა როგორღაც გამეთილეზე გაერთიანდეს და ყველა ეს ელექტორალური ხიბლი აქვს ამ ხალხს. გასაკურველი ელექტორალური ხიბლი აქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ახლა მე მახსოვს კასპიდან ჩამოვიდა მოხუცებული ქალბატონი, რომელსაც თქვა რომ სუშენ წყვლაში ვიყავიო შვილო, რადგან ამ საქმეში ვარტო, ეხლა შენ გვერდით გევარო და ეს ახლა კი არის რამოდენიმე პირისინი იყო და შენ ის გვერდით გევარო და ეს აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ეს საქმე, იმიტომ რომ ეს გარი გადარჩენის პროცესი. ეხლა რაში ეს საქმე? ივანიშვილი არის კონკრეტული ფიგურა, მაგრამ ივანიშვილის გარშემო ზუსტად ისეთი ადამიანის სპექტრი უნდა გაერთიანდეს, რომელსაც და თეთრი ივანიშვილის არ მოიდომებს და ესეც ხელშეუწყობს, ეს სპექტრი ხელშეუწყობს იმას, რომ შენებლობის პროცესი აღმავალი იყოს და ამ შენებლობის პროცესში არ მოხდეს ხალხის სულიერად განადგურება, არ შეიქმნას ისეთი ფსევდო პროექტები, როგორიც იყო მაგალითად სოფლების აყრა და სოფლის ქალაქში გადასახლება, სოფლის ლუპმენებად ქცევა და ამ სოფლის ეკლექტიკა თვითონ ამ გაერთიანებაში ხო არ არის პრობლემების შემცველი? არის რასაკვირველი პრობლემების შემცველი, მაგრამ ძლიერო პიროვნება უნდა გაერთიანოს და გარდა მაგისა წარმოუდგენელია ეროვნულ ძალებს და რესპუბლიკებს ქონდეთ რამეზე ერთნაირი ხელვა. მოდი შევთანხმდეთ, თავი მიზანია და რა პროცესი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. Tu ძლიერმა პიროვნებამ, რომელსაც ფლობს არამარტო ფინანსურ რესურსს, არამედ სხვა ტიპის რესურსსაც მოახერხა ეს ამბავი და მოახერხებს როგორც ჩანს. ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ამათი გაერთიანება მოხდება სხვა საკითხია პარლამენტში რომ შევიდნენ, ისინი ასიზამენ. აი იმ შემთხვევაში, აუხ, ეს ამბავი აწყდება, ეს თავი ქუჩი ექნებათ. ეს გარანტირებულად შეიძლება ითქვას, მაგრამ ამ ეტაპზე, როცა პროცესია გასავლელი, ამ ეტაპზე არ ამგონია რომ მოხდეს ესე ვთქვათ, შიდა დაპირისპირება. ამის თელობა შესაძლებელია საერთოდ დაგიმოვლენ და ისედაც იყო. ჩანდა კიდევაც დალაგების პროცესში. აი თვითონ აი ამ რამოდენი ერთი თვის განმავლობაში ეს პროცესი იყო. ყველა ცდილობს მზის ქვეშ თავისი ადგილის დაკავებას, პარტიული თვალსაზრისით მით უმეტეს, ხო? ძალიან ის ეს არის ნორმალური პროცესი. კონკურენცია, კონკურენციის თემა ახლა. არა ნორმალური, როცა ეს პროცესი ცილდება ყველანაირ ზღვარს. ზრდილობის, მოქცევის წესის, რაღაცა კულტურის ზღვარს თუ ცილდება და როცა ხდება უკვე პოლიტიკა კი არა პოლიტიკანობა. აი პოლიტიკის მომენტები იყო აქ, სერიოზული კონკურენციის მომენტები იყო. და ახლა კვინთომ ეს დაემატა და უფრო გაიზრდება ეს კონკურენცია. ამას ჭირდება მართვა. მე არ მგონია რომ გაჭირდეს აი ამ სიტუაციის მართვა. ვერ მართოს. ხო.
Da, și să vă ძალიან მალე აი ძალებით ვიხილოთ კოალიციაში, ხო? მე დარწმუნებული ვარ. ამ კოალიციასთან ახლოს. გასაკურველია კოალიციასთან ახლოს. რაღაცა ფორმით უნდა მოხდეს უყოლას გარეთ. ფორმას არ აქვს მნიშვნელობა. ძალიან კარგი მიდგომა იყო ის, რომ მოდის მაჟორიტარული წესით მოვილაპარაკოთ. ეხლა სოციალ-დემოკრატიული პარტია არის ჩემთვის, ხო, ჩემი მეგობრის პარტია ისა, გია ჟორჟოლი არის. არა, რაოლცხონი, ხო, რაოლცხონი არის, სულ რამოდენ სხვა ამ ტიპის პარტიაც არსებობს, ხო? მაგრამ საქმე ის არის, რომ თვითონ ეს ნიშა უნდა დაიკავო. Ეროვნული ნიშა უნდა დაიკავო, ისე რა ქვია, სოციალური ნიშა უნდა დაიკავო, სხვადასხვა ტიპის ნიშები უნდა დაიკავო. მემარჯვენე ნიშა. მემარჯვენე, ხო, გამოდის რომ სამივე პარტია, რომელიც აქამდე კოალიციაში იყო, მემარჯვენე ცენტრისტი იყო, ხო? ეხლა ეს გაიშალა სპექტრი, უკვე საინტერესო გახდა, უკვე გამოჩნდა სახე ქართული პოლიტიკური სპექტრისა. ვიღაცას მოწოს, არ მოწოს, ეს მეორე საკითხია, ეს უნდა დაიხვეწოს პროცესია კიდე. ხო, არა, ძალიან სერიოზული ძალა, რომელსაც მიშა შეიძლება დაუპირისპიროს. Ara ideologia უკვე თუ ნებისმიერ იდეოლოგიურ უბანზე მარცხდება, ხო? არამედ ძალადობა უკვე და გაყალბება. ძალადობა ზუსტად, იმიტომ რომ სოციალური თემატიკის თვალსაზრისით ეხლა მიშას მიხეილ სააკაშვილის გუნდი არათუ თქვა ივანიშვილის გუნდს, არამედ ლეიბორისტებსაც კი ვეღარ ჯობნის აი სოციალური თქვა პრობლემატიკის მოგვარების თვალსაზრისით. ეს ჩვენთანთან თვალნათელია. ყოველ შემთხვევაში ხედავ რომ ადამიანები რომლებიც წელში იყვნენ გაწყვეტილები გადასახადები თქვა უმუშევრობით კიდევ უფრო წელში წლებია და რაღაც პროფილაქტიკური და კოსმეტიკური შველა რაღაც ჯგუფი ადამიანის ჯგუფებისთვის აი მაგალითად ეხლა რომ შეიყვანეს არა ბინები მისცეს რაღაც რაოდენობა ენ რაოდენობა ლტოლვილებს ენს არა რაღაც რაოდენობა ძალიან მცირე რაოდენობა ლტოლვილებს ანუ ზუგდიდში ზუგდიდში თუ ფოთში არა ზუგდიდში ზუგდიდში გამოყარეს აი ამ ყინვაში და წყვარამში გამოყარეს ხალხი იქიდან თავის საცხოვრებელი სახლებიდან სხვაგან შეასახლეს ვიტომ მოთმენ არ შეიძლებოდა მარტამდე აქ შევიდა საგანგებო სიტუაციები სამსახური ხო ვიტომ არ შეიძლებოდა მოთმენა ისე რომ ადამიანები ნორმალურად დათმობამდე და მერე გადავიდოდნენ რა არა ეხლა უნდა გაეკეთებინა მე გადავიღე დღეს სამი გაჭირვებული ოჯახი და ერთ-ერთი ქალბატონი ხო თავის ცირეზლოვან შულთან ერთად ცხოვრობს თუ ფოთში იყო მაგრამ ხო ამერიკაში ფოთში შეიძლება ცხოვრობს ისე ამას პირობები აქვს ხუთში ცხოვრობს აი მაგას ხუთში და 78 ლარს იღებს დახმარება სოციალურად დაუცველის სტატუსის გამო მაგრამ დღეს აგრეგატის გარშეში იქნება ეს გადაღებულა თქვენ ნახავთ რომ საშინელი პირობებია და არ ვიცი ახლა აი ბანკების შავსიაში რამდენი კაცია თუ ვიცი უამრავი 2 მილიონი კი 2 მილიონი ადამიანი არა სტუმ ნუ ბასუმთლიან შავსიაში არა ნახევარი კრედიტ ინფო ხო ნაკ 1 მილიონი არის დაახლოებით ნუ შეიძლება ცოტა ნაკლები ვიცი შავსიაში არა ეგ როგორ არის ცირო იქ მექანიზმი უკვე გაიშიფრა როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი ისე სპეციალურად ადამიანები დაკაბალურ მდგომარეობაში ყოფილიყვნენ ბანკეთების მართებაში და ამით ყოფილიყვნენ დაკავებული თია წულუკიანი ამასობაში მოვიდა მოვიდა უკვე კი იმიტომ რომ აგერ დავინახე კიდეც დიდი მადლობა იმისთვის რომ გამიწიე თანაბარ ყველას უნდა მოვიდე ყველას და ზეგას და მე უკვე დამთავრდება და წახაში დიდი მადლობა მამუკა არშიძე ავამთავრო ჯერ და ავამთავრებდი მამუკა და მე მეკუთნა უკვე აღარ შენ დაგავისდა ტელევიზია არა კი დაგავისდა აი ბანკეტები გაუთავებელი ბანკეტები გაუპარჩებელი ხიბლმა მამუკა ვერ გათქვენა ბოლომ კი ბატონო თია წულუკიანის ხიბლმა ვერ მათქვენა თია წულუკიანი მოვა მამუკას ახლაც დაждდება დიდი მადლობა შენ ხვალ გელოდები ახლა ნახოთ რაღაც რეკლამა თუ რაც არის და მე გადავალთ ისე გადაცემაზე თია წულუკიანი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით თია. თია არის ალასანიას გუნდის წევრი, კოალიციის წევრი, ბიძინა ივანიშვილის კოალიციის წევრი. მომავალი კოალიციის. მომავალი რომ ძალიან მალე შედგება. პრაქტიკულად გადაწყვეტილი ამ კოალიციის შექმნა, ეს 4 სუბიექტიანი კოალიცია. რა როლი ექნება ალასანიას გუნდს ამ კოალიციაში? რა მიმართულება მიმართულებას დაიკავებს, ანუ მე თქვა მინდა რომ ალბათ რაღაც ლაპარაკიაო კომპეტენციების გადანაწილებაზე, ხო? შენი აზრით რა შეიძლება ეს იყოს? მოგესალმებით, მადლობა შალვა მოწვევისთვის. მომავალი კოალიცია მეთქი ვთქვი, იმიტომ რომ ოფიციალურად ჯერ ეს გაფორმებული არ არის, თუმცა გადაწყვეტილება მიღებული ამის შესახებ და უფრო მეტიც გვყავს ახალი ესე ვთქვათ, შენაძენები დავარქვათ ეროვნული ფორუმის სახით, რომელთანაც დიდი ხანია მიმდინარეობდა მოლაპარაკება და წარმატებით დასრულდა სულ რამდენიმე დღის წინ. ეს კოალიცია მართლაც იქნება ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს 4 სუბიექტიანი, თუმცა ეს არ გამორიცხავს სხვადასხვა ოპოზიციურ პერსონალიებს, რომ დადგნენ ქართული ოცნების გვერდით. ეს მომავლის თემა.
titulul partiei, romelic stresar se va obsta în partia, romelic amogalib de baiuanișul este alian male, e crema tausi concretului competenție vis, radcma unda spero. Mogă să ne vătrom ce-i vagetept, ce-i resurse vis, ruga ertia nevas. În coaliție spargle și romlis lideriți aris da ikneba momaval și bidzina Ioanișvili. Deci resurse bizgartie nu mă gulis mopsi, mă strom vin rași ați lieri, am să arto, în trulili cedis, am să arto să arto. Că rași ați lieri, când rațulili și băut, ce ne ați? Ce în guacu să mă șelbă, da să mă leară pe iarăși, dar le în seriozului diplomatiuri resursi, Guacus a gretve camut stileva sarcevno, care un scaum jobe seba și camut jobe seba standard ca și rebul, camut jobe sebi, nu mai ați scoti nevoie. Când ai un jobe sebi, tu ai gare. Virga va un jobe se tame tapse. Guacus camut stileva. Camut stileva. Guacus sarcevno, care un scaum jobe sebi se tu ispuțo. Ola și rețima sniș naustrom. Zare subraut microfon tangi domanda sau bari am temaze. Camut stileva, oltuiz girebulia. Camut stileva. Nu, că nici dracul nu gâgă tot. Ara, dracul nu gâgă tot, mi-i stuiz rom, pirul rixi. Arcevne bis dadgomamde, triz dadgomamde, momzade de stam curabel tarmia, romul țicneva competenturi, sodni tahciurvili, da, ședzleps rom. Profesionaluri daguriba azarmos archevnebze archevnebis baze procese daguriba im garemoze romeli chen ase gagelobs da mes mikharia chen qualas gagagelobs ara martono tel khes ki magram iqodro rodesats mainda mains didi seriozlobit am sakitxs araghi kvamda zogi atmo da ik ariqo iset seriozuli motamashe vel ara isiqo seriozuli procesi ubralot natsionalura mozdraobam ver dazlia tavisi shishi rom damjdariqo da molaparakebis magitastan gadaqita ufrustrat ars chatvala es საჭიროდ იმნად არ ქონდა იმ წრილი პარტიების შიში რომ რამე სერიოზს გააკეთებდნენ რომ თავხედურად ექცეოდა მათ. ეხლა დღეს ნაციონალურ მოძრაობას მოუწევს რომ ჩათვალოს საჭიროდ რომ ჩაატაროს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. აი მნიშვნელოვანი სიტყვებია ამ ეს არის ძალიან იმედის მომცემი სიტყვები, თუმცა არის გარკვეული სკეფსისი ამ შენს მოსაზრებასთან დაკავშირებით. Imitom rom ce un vizit mati ceva, ceva romelic juze un kicesia. Ce un vizit rom teli aia am hrins gandobași, orieta samit le mogolebuli, mati sapirmo iarai, sapirmo stili, hot zalatova. Ignorireba, colanerim, othonisa, thonisa, canonierebisa, hot zalatova. Ra aris iseti, tres, rats aidulus, matro, charcioe și charcioe. Ჩვენ ძალიან მოკლედ უნდა რამდენიმე წინადადებით გავიხსენოთ რა იყო წინარჩევნების კონტექსტი. წინარჩევნების კონტექსტი იყო შემდეგი, რომ ნაციონალურ მოძრაობას ყავდა ყოველთვის თავისი ჰქონდა ძლიერი პოზიცია, რომ არ ვთქვათ ერთპარტიული, სადაც პრაქტიკულად ყველა ორგანოში და ხელისუფლების შტოში მათ ჰქონდათ დომინანტური პოზიცია გარანტირებული და ამავე დროს ყავდათ ოპოზიციურ პარტიებში სატელიტი პარტიები, რომლებიც დღეს ჩამოყალიბდნენ უკვე აშკარად ნაციონალური მოძრაობის რადიკალურ ფრთად, ზოგიერთი მათგანი. კი, ეს კი. მეორე მხარეს იყო ყოველთვის ტრელი სპექტრი ოპოზიციური, რეალურად ოპოზიციური პარტიებისა, რომელსაც არ შემიძლია მეღიმება არ გავიხსენო, გუშინ შეხვედრა იყო პარტიებს შორის და იქ ერთ-ერთმა წარმომადგენელმა ოპოზიციის თქვა, რომ არსებობს ვითომ ოპოზიცია და არსებობს მთლად ოპოზიცია. Მთლად ოპოზიცია არის რეალური ოპოზიცია, რომელიც ყოველთვის არსებობდა, დღეს არსებობს, მაგრამ სიახლე არის რა. ჩვენს ცხოვრებაში სავენერო დადგა 2011 წლის ოქტომბრის თვე, როდესაც პოლიტიკურ სცენაზე შემოვიდა წონადი მოთამაშე ბიძინა ივანიშვილის სახით, რომლის გარშემოც იქმნება რეალური ძალა, ოპოზიციური პოლუსი, რომელსაც უკვე ძალუც შეუძლია რეალური მეტოქეობა გაუწიოს ნაციონალურ მოძრაობას. Ეს არის სიახლე ოპოზიციის ცხოვრებაში, დამეთანხმებით ალბათ. ისიც ხომ არ არის სიახლე, რომ ორი ვადა, რომელიც კონსტიტუციით იყო განსაზღვრული სააკაშვილისთვის, გადის და მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა, მთელი არა, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატები, ამაში მე დავწუმდი უკვე მიუთითებს მიშას ვაშინგტონ პოსტის სარედაქციო სტატიის მერე დავწუმდი, რომ მიშა პერსონალურად სააკაშვილი უნდა წავიდეს პოლიტიკიდან, ის არ უნდა გახდეს პრემიერ-მინისტრი, რა თქმა უნდა. კი, მე ვისაუბრე შიდა ფაქტორზე, რომელიც არის თვისობრივად დღეს სხვა და ოპოზიციას, რეალურ ოპოზიციას აყენებს მომგებიან მდგომარეობაში.
მაგრამ გარე კონტექსტი არის აგრეთვე მნიშვნელოვანი, რადგან თქვენ გახსოვთ ყველა წინა არჩევნების, ეროვნულ არჩევნებს გულისხმობთ ქვეყნის მასშტაბით, იყო ესეთი საგარეო კონტექსტი, რომელსაც აბსოლუტ, სადაც საზოგადოებრივ აზრს, საერთაშორისო აზრს, ზოგჯერ საფუძვლიან, ზოგჯერ სრულიად უსაფუძვლოს ქმნიდა სააკაშვილი თავისი ლობისტური კომპანიების მეშვეობით. Თვითონ საერთაშორისო თანამეგობრობას კი არა, ზოგიერთ ჩვენს თანამოქალაქეს და თანამემამულეს დასჭირდა დრო, რომ იმხვდარიყო რა ძალასთან, რა ბოროტ ძალასთან აქვს საქმე ნაციონალური მოძრაობის სახით. თანაც მიერთ. დიახ, და ამგვარი დრო დასჭირდა აგრეთვე საერთაშორისო თანამეგობრობასაც, რომ დაეშვათ ის აზრი, რომ ეს დემოკრატიულობის ფასადში გამოხვეული ახალგაზრდა ჭაბუკი, რომელიც განათლდა დასავლეთში და გვიქადაგებს იმას, ინგლისურად ლაპარაკობს, ისე ლაპარაკობს, რაც მათ ესმით, ეფონებად გულზე, და მათ მართლა აქვთ საერთაშორისო თანამეგობრობას, ჩვენს პარტნიორებს, იმის რეალური სურვილი, რომ აქ დემოკრატია დამყარდეს. ამიტომ მათთვის გასახარი იყო, როგორც ბევრი ჩვენი თანამოქალაქისთვის, რომ აი როგორც იქნა გამოჩნდა იგი და მათიანი არა, ეს იყო ჩვენიანიც იყო პირველ ეტაპზე. ის ადამიანი, რომელიც მათთვის გასაგები სიტყვებით ლაპარაკობს გასაგებ ენაზე და ეს ფაქტორიც, რა თქმა უნდა, თამაშობდა ხშირად ისმოდა, რომ ეს არის დასავლეთში განათლებული და ასე ვთქვათ, კარგად საუბრობს სხვადასხვა ენაზე. სხვადასხვა ენაზე და დასავლეთში განათლებული საქართველოში ძალიან ბევრი სხვა ახალგაზრდა ჭაბუკი თუ გოგონაც არსებობს, რომლებიც ახალი თაობაა და შეუძლიათ, რომ რეალურად აიღონ ანთებული გულით ჩვენი ქვეყნის მომავალი ხელში და არა ისეთ სპირად, როგორც სააკაშვილმა გააკეთა. მოკლედ რომ ვთქვათ, დასავლეთს უჭირდა დემოკრატიულობის ფასადს ამოფარებული სააკაშვილის ამოცნობა. ამას დაშირდა დრო. დღეს საერთაშორისო კონტექსტი, ისევე როგორც შიდა კონტექსტი, არის აბსოლუტურად მომზადებული იმისთვის, რომ თუ ჩვენ ოპოზიციური პარტიები და აგრეთვე ამომრჩეველი ვივარგებთ, შეიძლება რეალურ შანსი არსებობს უკვე იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა გადავიდეს უმცირესობაში, ან თუ კიდევ უარესი სცენარი წარიმართა მათთვის პროცესები, ძალიან დაკნინდეს მათი პარტიული როლი ზოგადად პოლიტიკურ პროცესში. ეს რეალობა დღეს შეიქმნა, უკვე ჩამოყალიბდა, თქვენ ვაშინგტონ პოსტის სტატია ახსენეთ, სადაც წერია, რომ თუ სააკაშვილი არ ჩაატარებს, არ უზრუნველყოფს იმას, რომ მომავალი არჩევნები იყოს თავისუფალი და დემოკრატიული, მაშინ უკვე არა მხოლოდ მას ექნება პრობლემა, არამედ რაც ჩვენთვის ტრაგიკულია, ზოგადად საქართველოს ექნება დიდი პრობლემა, ასე მთავრდება სტატია. უზრუნველყოს არჩევნები ნიშნავს არა მარტო არჩევნების დღეს რაღაც წესრიგს, არამედ იმას, რომ ახალ ტელევიზიას უნდა შემოატანინონ სატელიტური ანტენები საბაჟოზე დაუზიანებლად და რამოდენიმე თვეში ძალიან ბევრ ჩვენს თანამოქალაქეს, რომელიც სოფლად ცხოვრობს, საშუალება მიეცემა ალტერნატიული საინფორმაციო საშუალებების მოსმენის, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ არ დაატერორებენ თქვენი კოალიციის აქტივისტებს და მისცემენ მათ მუშაობის საშუალებას. ეს იმას ნიშნავს, რომ არ დაატერორებენ ჟურნალისტებს, არ დაიჭერენ, არ მოახდენენ მათზე ფიზიკურ და მორალურ ძალადობას. ეს არ ვიცი, ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს. ეს ნიშნავს პრაქტიკულად სააკაშვილის რეჟიმის დამთავრებას. მოდი ასე ვთქვათ, თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები ნიშნავს სააკაშვილის რეჟიმის დამთავრებას, იმიტომ რომ ისე დღეს ჩაიგდო მიშა მთავრი, რომ თუ მან 55% მინიმუმ არ აიღო, ის დამთავრებულია. 35%-ით კი სააკაშვილს არ შეძლებს, იმიტომ რომ თუ ის არ არის უმრავლესობაში, თუ ის არ უზრუნველყოფს სრულ კონტროლს აღმასრულებელი ხელისუფლებისა, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანები უკვე გირგვლიანის თემაზე თუნდაც. კი. უკვე დაიწყება სერიოზული მოკვლევა და კონკრეტული ძალიან მაღალი თანდობის პირები დაიჯერებიან. აი ეს ამას როგორ უყურებთ? გეთანხმებით აბსოლუტურად იმაში, რომ მიხეილ სააკაშვილი არის ის ფსიქოტიპს, რასაც ეძახიან, რომელიც ვერიტანს უმცირესობაში ყოფნას, ვერიტანს სუსტ პოზიციაში ყოფნას, ვერიტანს ერთიერთზე საუბარს, ვერიტანს არგუმენტების ჭიდილს და ვერიტანს ყველაფერს იმას, რასაც ქვია მართალი. მას უჭირს ამასთან. მას ძალიან უყვარს, როგორც ჩვენ ამ წლებმა დაგვანახა, ფასადური, ლამაზი, ასე ვთქვათ, სიტყვები, რომლის უკანაც არაფერი არ დგას. სიტყვები და ქმედებები. და უყვარს ავანტიურიზმი, რამაც დაგყუპა რეალურად უნდა ითქვას. რეფორმები, რაც გატარდა 1-2 გამონაკლისის გარდა, რომელიც
ასე თუ ისე წარმატებულია და ეს უნდა აღინიშნოს, დანარჩენი რეფორმა, რასაც რეფორმა ერქვა, რეფორმა არ არის, ეს არის ძალადობა საკუთარ ხალხზე და ამან ვერ მოიტანა ვერანაირი შედეგი. სასამართლო დღეს ისევ არის, როგორც ჩევარნაძის დროს პროკურატურის. Მე არ წავიკითხე, ალბათ ჩაგეკითხები, მე ალბათ ისაუბრებ, იურისტი ხარ, მე არა ვარ იურისტი, ამიტომ ვერ მიხვდი კარგად. Ici ალბათ სასამართლო ახალი ნიუსი, რომ დისციპლინარული დარღვევათა ის დანაშაულები, რაზეც შეიძლება დისციპლინარული დევნა აღიძრას, შემცირდა იმ დანაშაულების ნუსხა. Ici ეს ნიუსი, რამდენ მე ვილაპარაკობ. კი ბატონო. Და დაუგებარია ჩემთვის. Კი ბატონო, დღეს სასამართლო მიუხედავად ვითომ რეფორმებისა, ისევ არის და სიტყვას ისევ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პროკურატურას დაქვემდებარებული, როგორც ეს იყო შევარნაძის დროს. Ოღონდ შევარნაძის დროს იქ კორუფცია იყო და შეიძლებოდა რაღაც გაძრომა. კორუფცია დღესაც არსებობს, კორუფცია მხოლოდ ფულის ხელიდან ხელში გადაცემას არ ნიშნავს. Როდესაც დღეს შენ სიმართლეს ვერ ამტკიცებს სასამართლოში, ეს არა მხოლოდ იმის ბრალია, რომ პროკურატურა აკონტროლებს ამ სასამართლოს, არამედ არის შემთხვევები, მაგალითად, რაც შემდეგ ხელისუფლების ფარგლებში იქნება გამოძიებული, როდესაც ადამიანს ვთქვათ, თუ ამის შესაძლებლობა აქვს, გადაახდევინებენ უფრო მეტს, გააფორმებენ ნაკლებ საპროცესო გარიგების შეთანხმებაზე ვცაუბრობ. საპროცესო შეთანხმება სხვა ფორმით, მაგრამ არსებობდა შევარნაძის დროს. როდესაც მიგატანინებდნენ ფულს და გამოგიშვებდნენ, დღეს ფულს მიგატანინებენ, ოღონდ ფორმდება დოკუმენტი და ვაჭრობის საგანია თავისუფლება. Ეს საპროცესო შეთანხმების მოდელი, რაც სააკაშვილმა შემოიტანა, წლების განმავლობაში ის ამ რეფორმას უფრიალებდა ცხვირწინ დასავლელებს და ეუბნებოდა, რომ აი ამერიკაშიც ასეა და მე შემოვიტანე. Მაგრამ დრო დასჭირდა იმას, რომ ყველამ იმხვდარიყო, რომ ეს არ არის ის მოდელი, რაც არსებობს ამერიკაში. ამერიკის შეერთებულ შტატებში 99% შემთხვევებში არ ფორმდება საპროცესო შეთანხმება ფულის სანაცვლოდ. Ან შემთხვევაში ფორმდება, როცა თანამშრომლობს. Დამნაშავე და გაცილებით მნიშვნელოვან დამნაშავეებზე საპროცესო კი გადის გამოძიება. საპროცესო შეთანხმება ემსახურება, ეს საერთოდ კარგი რამ არის, ცუდი კი არ არის. ეს არის იმისთვის, რომ მოსამართლე არ დაიტვირთოს ბევრი საქმით, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის უნდა გამოიყენებოდეს ყველა კატეგორიის საქმეზე. ეს განეკუთვნება ძირითადად ნაკლებად მძიმე დანაშაულს, სადაც შეიძლება საწყის ეტაპზევე გადაწყდეს საქმე და მოსამართლემ უფრო სერიოზული საქმეები განიხილოს. გარდა ამისა, საპროცესო შეთანხმებისას თქვენ იცით, რომ მიმდინარეობს ოჯახების აბსოლუტური ტერორი. ბევრი რჩება ოჯახი, გაყიდიან რაც კი რამე, აბადიათ და ეს არის პრაქტიკულად ტერორის, გარდა იმისა, რომ ფულის კეთების მექანიზმად იქცა, ტერორის საშუალება საუკეთესო საკუთარ ბიუჯეტის შევსების საშუალება პირდაპირ. Მე არ ამგონია, რომ შევანაძის დროს ეს არალეგალურად მიედინებოდა ჯიბეებში, მოსამართლეების ჯიბეებში თუ პროკურორების, გაცილებით მეტი შედის ახლა უკვე ბიუჯეტში, რომელიც მიშასთვის საკუთარი ჯიბია. Ჩვენ მოვითხოვეთ სხვათა შორის ცალკე ირაკლი ალასანიამ და მე, როგორც ადეიშვილის უწყებისგან ოფიციალური წერილით მიმართეთ მას, აგრეთვე ფინანსთა სამინისტროსგან, რომ გაგვეგო წლიურად რა თანხა შედის. კურიოზული პასუხები მივიღეთ. ადეიშვილის უწყება ამბობს, რომ მათ არ იციან, საიდან უნდა იცოდნენ რა შედის ბიუჯეტში და ფინანსთა სამინისტრომ გვიპასუხა, რომ მათ არ იციან რამდენი შედის, იმიტომ რომ ამისთვის არ აქვს ცალკე ანგარიში ქვეთავი ბიუჯეტის დოკუმენტში გამოყოფილი და ამას არ, მოკლედ პასუხი იყო ის, რომ არც ერთი უწყება ამას არ ითვლის. Მაგრამ რა თქმა უნდა, აქ 10 მილიონებზე სასამართლოში ფორმდება ეს საპროცესო შეთანხმებები და არის ოფიციალური დოკუმენტი, განაჩენი. კი, მაგრამ მათ არ აქვს დათვლილი. ეს რას ნიშნავს, რომ თუ გვინდა, ჩვენ თვითონ უნდა დავითვალოთ, ხომ? ამას ნიშნავს, მაგრამ ჩვენ იმისთვის ყავს ისინი, სადაც ხედავთ, რომ თავად ითვლიდნენ და მომცენ ის ინფორმაცია, რაც არის საჯარო. Და აი სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ. გამარჯვების შემთხვევაში ეს იქნება ზღვა მასალა კანონდარღვევებისა. შენ იურისტი ხარ და ძალიან კარგად გესმის. შენ მარტო სტრასბურგში გაგზავნილი საქმემიდან იცი შენ და ხვდები, რომ ბევრი საქმე არის თეთრი ძაფით ნაკერი და უამრავი დანაშაულია ჩადენილი. ეს იმას ნიშნავს, რომ გამარჯვების შემთხვევაში, თქვენი გამარჯვების შემთხვევაში, ამოიწევა ეს საქმეები, დაზარალებულები მოვლენ უბრალოდ უსამართლოდ, ვინც გადაიხადა, ვინც ციხეში იჯდა, ვინც იმაზე მეტი მიუსაჯეს, რაც ეკუთვნოდა, და იქნება ახალი ნიურნბერგის პროცესი, თუ როგორ იქნება? მოდით ეს ნიურნბერგი და ასე მაგალითად.
ჩვენი გაჭირვება გვეყოფა და ვისაუბროთ იმაზე. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს უმნიშვნელოვანესი თემა. უმნიშვნელოვანესი თემა. ახალი ხელისუფლების მოსვლის შემთხვევაში შეიქმნება სავარაუდოდ რა ფორმით და როგორ ეს ასე ვთქვა თემატური ჯგუფების ფარგლებში, ამაზე საუბარი ამჟამად მიმდინარეობს ქართული ოცნების ფარგლებში, მაგრამ აუცილებლად შეიქმნება ორგანო დროებითი, რომელიც ამგვარ საქმეებს განიხილავს. ეს ოფიციალური ორგანო იქნება? ეს უნდა იყოს ოფიციალური ორგანო. სასამართლოსთან, პარლამენტთან არსებული თუ როგორ? ეს უნდა იყოს სასამართლო ორგანო, რომელიც დამოუკიდებელი, რომელიც რა ფორმით ეს გაცხადდება, როცა ეს გადაწყდება და საერთო პოზიცია ჩამოყალიბდება, მაგრამ მიმართულება აზროვნების არის აქეთ მიდის, რომ აუცილებლად ის მოქალაქეები, რომლებიც ჩვენს პარტიაში უკვე თვეებია მოდიან, ჩვენ ვაწარმოებთ რეესტრს, სხვა პარტიებსაც აქვთ ამგვარი რეესტრი. ის რასაც თქვენ უწოდებთ თეთრი ძაფით ნაკერ საქმეებს, ეს არის უკანონო პატიმრების საქმეები, რომლებიც ან არიან პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულები, ან მიკერძოებით რაღაც ანგარების მიზნით, ან უსამართლო სასამართლოს მსხვერპლნი, რომელთაც შეიძლება ორი კატეგორია იქ, ან არ ჩაუდენია დანაშაული, ან სხვა დანაშაული ჩადინა, ჩაიდინა და სხვა საბრალებენ. სხვა საბრალებენ და მაინც იხდის, არ ჩაუდენია, მაგრამ მაინც იხდის სასჯელს. ამგვარი ჩვენ ვიცით თუნდაც განსაყუფარაძის საქმე, ალიმონაკის საქმე, ძალიან საინტერესო საქმეს ვწავლობ ამჟამად, ოქროპირიძის საქმეა, რომელიც როგორ ჩანს ალიმონაკი დიახვა უფარაძე, ალიმონაკი და ოქროპირიძეც არის სტრასბურგში და ბევრი სხვა საქმეა, რომელიც აბსოლუტურად უკანონო ცხედა ნადირი. გარდა ამისა, იქ სტრასბურგში უამრავი საქმეა, მარტო რაღაცა, სადაც დაფიქსირებულია ძიღის თანამშრომლების ადმინისტრაციის არაადამიანური მოპყრობა. ესეც შეიძლება გამოძიების საგნად იქცეს. ეს სხვა თემაა, მაგრამ გამოძიება უნდა ჩართდეს დღეს ყველა ამ საქმეზე. და მათი დადასტურებული ფაქტებია ეს ყველა. რა თქმა უნდა, ის საქმეები, რაც სტრასბურგში არის, ძალიან ბევრი ვერ დასრულდება უფრო ადრე ვიდრე საქართველოს შეიცვლება ხელისუფლება. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გვექნება მოვალეობა მომავალ ხელისუფლებაში, ვინც იქნებიან, განიხილოთ ეს საქმეები, რომ ის სადაც ის საქმეები, სადაც არის უკანონო პატიმრები, იქნეს გადახედილი და იქ სადაც გამოძიება არ ჩატარებულა, იქ გამოძიება ჩატარდეს. აი, მნიშვნელოვანი შეკითხვა მაშინ. ამ საქმეებს აკალბებდა მთელი არმია პროკურორებისა და მოსამართლეების. რა გამოდის მაშინ, რომ მთელი მართლმსაჯულების სისტემა საქართველოში გამოსასწრული იქნება? იცით რა არის, მე ასე არ ვიტყოდი, რომ მთელი, რადგან როგორც პროკურატურაში და სხვა ორგანოებში, სამართალდამცავ ორგანოებში, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროში და სასამართლოებშიც მუშაობს, მე ვიტყოდი, უმრავლესობა იმ პროფესიონალი და კომპეტენტური ადამიანებისა, რომლებსაც არავითარი დანაშაული არ ჩაუდენიათ. ის ვინც ჩადის დანაშაულს, ესენი არიან როგორც წესი ერთი და იგივე პირები, ერთგული ხელისუფლების პროკურორები, ხო ასე ვთქვი? სპეციალური პროკურორები, სპეციალური მოსამართლეების კატეგორიაც არსებობს. იმის დამიხედ, მაგალითად, გიორგი ჩემი არის სპეციალური კატეგორიის მოსამართლე, ოღონდ სისხლის სამართლის საქმეებში და ამგვარი სხვაც არსებობს, როგორც ამოქალაქო. როდესაც გირგვლიანის საქმე განიხილა, ეხლა ალბათ მონანიების პროცესი აქვს და მსუბუქ საქმეებს იხილავს. ამგვარი მიჩენილი მოსამართლეები, მიჩენილი პროკურორები და სხვა არსებობს, იმიტომ რომ ყველას არანდობენ. პროკურატურაში მაგალითად, თუნდაც ადეიშვილის უშუალო გარემოცვაში არის რამდენიმე მართლაც ბრწყინვალე პროფესიონალი, რომელიც არ მოკიდებს ხელს, რომელიც არის თავისი ქვეყნის პატრიოტი და აკეთებს ქვეყნისთვის საქმეს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ახან ადეიშვილთან გაქვს ყოველდღიური ურთიერთობა, შენ მაინდამაინც დანაშაულს ჩადიხარ. ისინი ალბათ თუ მისმენ ეღიმებათ, რომ ისინი, თუ ვიტყვი, რომ ისინი ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში, თუ კი არ აქვს დანაშაული ჩადენილი, უნდა დარჩნენ სახელმწიფო სამსახურში. რა თქმა უნდა, ამას ვერ ვიტყვით თავად ადეიშვილზე, ბურჯალიანზე, რომელმაც ხათაშორის გირგვლიანზე განაცხადა გირგვლიანის განაჩენის გამოტანის დღეს მან ჩაიდინა თინა ბურჯალიანმა პროფესიული შეცდომა, რომლის გამოც ის ალბათ უნდა გათავისუფლდეს თანამდებობიდან, მან მოატყუა სრულიად ერი. მან თქვა, რომ ფულის გადახდის მეტი არაფერი გვევალება და ახლა უკვე ჩვენს განაჩენზე საოცრებები თქვა. ახლა უკვე მუშაობს თავისი ხელით იმ დოკუმენტზე, ვადა გაუვიდა თუ უკვე სხვათა შორის, რომ გაუგზავნოს სტრასბურგს, თუ როგორ აღასრულებენ გირგვლიანის განაჩენს. აი, ეს მინდა სწორად კითხო, გადაცემის მიწურულს, გირგვლიანის საქმის ლობისტი ხარ, ანუ შენ
da interesebuli chiar om este cancheni așrul desco. Mă da interesebuli pirada daruar, mă da interesebuli va rogurt mokhalake, rogurt politicos. Da, ახლა უკვე როგორც პოლიტიკური პარტიის ერთ-ერთი და რა ხდება ამასთან დაკავშირებით? გირგულიანის საქმეზე დადგა, თქვენ იცით, ისეთი განაჩენი, როგორც დადგა, ვიცით ეს? Არა, როგორც დადგა, რბილად ნათქვამია, ეს იყო დიდი გამარჯვება ჩვენი საზოგადოების. Ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემაზე? Ახლა იცით. Რა შეეხება აღსრულებას, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ არანაირ სასამართლო განაჩენს არ აქვს აზრი თუ ის არ აღსრულდება. Ფული გადახდილია ოჯახისთვის, ეს ყველაზე მარტივი რამ იყო. Ეხლა მიმდინარეობს გეგმის შემუშავება იმასთან დაკავშირებით, ამაზე მუშაობს იუსტიციის სამინისტრო, თუ როგორ უნდა დაიწყოს ახალი გამოძიება. Იქ არის რამდენიმე მომენტი. Თქვენ დამნაშავე პროკურორებზე საუბრობდით, იქ არის ორი პროკურორი, მგელაძე ერთ-ერთი, რომელმაც პირდაპირ გააყალბა მტკიცებულებები. Რა თქმა უნდა, მათ წინააღმდეგ უნდა გატარდეს სერიოზული ჯერ გამოძიება, დამოუკიდებლობა და შემდეგ პირობაში მასში მოკვეთო დაავთავოს. ეს რამდენად რეალური არჩევნები იყო? Მათ სხვა გზა არ ექნებათ, რა დროც დარჩათ ხელისუფლებაში, მე ვარაუდობ, რომ ეს დრო საკმარისია იმისთვის, რომ მათ მიიღონ გადაწყვეტილება გამოძიების გახსნის შესახებ. Დიდი მადლობა, თეატროგიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. Მე მგონი აი ეს ნაწილი, როცა შენი ლაპარაკე სააკაშვილის ხელისუფლებაში მომუშავე სამართალდამცავებზე, ყველა საინტერესო იყო დღევანდელი გადაცემიდან, იმიტომ რომ ისინი დიდი გულისხმობით გარწმუნებ, დიდი გულისხმობით უყურებენ და უსმენენ ყველაფერს, რაც მათ მომავალ ცხოვრებას და კარიერას შეეხება. ჩვენ ერთმანეთს ვემშვიდობებით, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მე და თქვენ ხვალდილით გადაცემაში დილა შალვა რამიშვილთან ერთად. Ახლა გემშვიდობებით.